მოგესალმებით შემო მეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პირველად ორაკულის გაშლა და ინფორმაცია ასეთ თემაზე. დაივიწყებს წენას დაბრუნდება? ეს ვიდეო მათვის არის, ვინც ახლა მიყურებს. ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ახლა, ისე ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, ვერ მოგცემთ იმის პირობას, რომ ყველა სიტყვა და ყველა ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია რეზონირდეს თქვენთვის და გენიშნოთ, რომ აი პირდაპირ გაგიგვირდებათ და ეს ინფორმაცია შეიძლება ძალიან საჭირო იყოს რაღაც მომენტში. ძალიან საჭირო აღმოჩნდეს რაღაცა მომენტში თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: დაივიწყებს წენას დაბრუნდება? ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავ 10 შეკითხვას. ეს შეკითხვებია: პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს პარტნიორის მიმართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს პარტნიორის მიმართ? მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ? მესამე: როგორ ხედავს ტარო თქვენი პარტნიორის წყენის სიძლიერეს თქვენს მიმართ? მეოთხე: იყო თუ არა მასში ფარული სურვილი გაცილებით უფრო ადრე, რომ წასულიყო ამ ურთიერთობიდან? მეხუთე: რამდენად არის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში უბრალოდ ფარისეველ მოთამაშე? მეექვსე: როგორ ხედავს ამას ტარო რამდენად არის ეს პიროვნება აი ესეთი მოთამაშე თქვენ ამ ურთიერთობაში? მეექვსე: როგორ ხედავს ტარო მისი გრძნობების გულწრფელობას, ანუ ამ პიროვნების გულწრფელობას როგორ ხედავს? მეექვსე. მეშვიდე: არის თუ არა მისი გასლა აი ასეთი პრეტენზიებით და გაბრაზებით ჩვეულებრივი მანევრი ურთიერთობიდან გასვლის მიზეზით? ხვდებით, ესე იგი, რა შეკითხვაც არის. ესე იგი, მას ადრე თუ ქონდა გულში აი ამ ურთიერთობიდან გასვლა და უბრალოდ მოიმიზეზა ეს რაღაცა წენა და რაღაცა სიბრაზე? მერვე: როგორ იმოქმედებს თქვენი ბოდიში ან თქვენგან გადადგმული ნაბიჯი მისკენ? მერვე: ეს ნაბიჯი ხომ ტოლფასი იქნებოდა თქვენი მხრიდან პატიების, ხო, პატიების თხოვნის? აბა ვნახოთ, როგორ მიიღებს ამ ნაბიჯს ჩაფიქრებული პიროვნება. მეცხრე: როგორ ხედავს ტარო როგორ იმოქმედებს თქვენი ნაბიჯი მის გულის მოლბობაზე? მეათე: როგორ ხედავს ტარო რამდენად გულწრფელია ამ ურთიერთობაში ეს პიროვნება? აი ესეთია, აი ეს 10 შეკითხვა. და ვნახოთ აბა, ესე იგი, პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს ამ პიროვნების მიმართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს? ეს გრძნობები არის, შეიძლება ითქვას, საბედისწერო თქვენთვის. მძიმე ჯვარის ტარებაა ეს თქვენთვის, ტკივილის მომტანია თქვენთვის. გესმით?
რამდენად გიღირთ, მე არ ვიცი, თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა, ყოველივე ამის მერე. მეორე, როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ? მის გრძნობებს თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ამ პიროვნების გასვლა ამ ურთიერთობიდან და ჩაკეტილია ინფორმაცია. კლიერად რაღაც იცით რა არის, უფრო მეტი ბედნიერებისკენ წავიდა. ესე იგი, რაღაცა ბედნიერებისკენ წავიდა ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევა და რაღაცა სხვა ბედნიერებისკენ წავიდა ეს პიროვნება, რომელიც ელოდება მას. მესამე, როგორ ხედავს ტარო თქვენი პარტნიორის წენის სიძლიერეს თქვენს მიმართ? როგორ ხედავს? ეს არის ურთიერთობის დასასრული, ჩემო კარგო. აი ასე ხედავს ორაკული მისი წენის სიძლიერეს. ძალიან დამძიმებულია აი ამ ბოღმით თუ აი ამ გრძნობით. მესამე და შემდეგ მეოთხე. ეს არის იყო თუ არა მასში ფარული სურვილი გაცილებით უფრო ადრე, რომ გასულიყო ამ ურთიერთობიდან. იყო. შეიძლება ითქვას ახშობდა ეს ურთიერთობა უკვე. ყელში ქონდა ამოსული. მეხუთე, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში უბრალოდ ფარისეველ მოთამაშე? არის თუ არა, როგორ ხედავს ორაკული ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში? იყო თუ არა ეს პიროვნება ფარისეველი მოთამაშე? აი ამოვიდა ეს პიროვნება, ეხლა შევეკითხებით ცალკე ამ პიროვნებაზე. როგორ ხედავს ტარო სტარტი ორაკული, როგორ ხედავს ორაკული ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში? აი ნახეთ. აი როგორ ხედავს ორაკული ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში? ეშმაკი, ჭკვიანი, სათავისოთ, რა თქმა უნდა, სათავისოთ ჭკვიანი, ეშმაკი და გამოყენების ადამიანი. მინდა შეგახსენოთ, რომ ორაკული არის უფრო მეტი ვიდრე ტარო. მისი ინფორმაციის სიზუსტე გაცილებით უფრო მეტია ვიდრე ტაროსი. შემდეგ მე 6-ე, როგორ ხედავს ტარო მისი გრძნობების გულწრფელობას? როგორ ხედავს ტაროს კარტი მისი გრძნობების გულწრფელობას? შეხედეთ ამას. მისი გრძნობების გულწრფელობა რამდენად შესაძლებელია მარკანის შემდეგ? თქვენთვის მომინდვია, ჩემო კარგებო. ეს არის მელა ადამიანი, რომელიც სათავისოდ ფიქრობს თავის სიტუაციებზე, არგებს ყველაფერს, თავის ინტერესებით ცხოვრობს და მას საერთოდ არ ადარდებს, თუ აი ამ თავისი საქციელით ვინმე დაზარალდება. მე 7-ე, არის თუ არა მისი გასვლა აი ასეთი პრეტენზიებით და აი ასეთი გაბრაზებით, ჩვეულებრივი მანევრი და ნიღაბი ურთიერთობიდან გასვლის მიზეზი უბრალოდ. უნდოდა მას ამ ურთიერთობიდან გასვლა და აბა როგორ ხედავს ამას ორაკული? იყო თუ არა ეს სიბრაზე უბრალოდ მომიზეზება და რაღაცა ალიბი მისი მხრიდან? აბა ვნახოთ. იყო ეს წინასწარ დაგეგმილი ნაბიჯი, იყო ჩემო კარგო მისი მხრიდან წინასწარ მოფიქრებული დიდი ხნით ადრე მოფიქრებული. დიახ. შემდეგ
მერვე, როგორ იმოქმედებს თქვენი ბოდიში, დაუშვათ თუ თქვენ ნაბიჯს გადადგამთ, თქვენი მობოდიშები ან თქვენგან გადადგმული ნაბიჯი მისკენ, ეს ნაბიჯი ხომ ტოლფას იქნებოდა თქვენი მხრიდან ფაქტიურად პატიების მოთხოვნის, ხო? აბა ვნახოთ, როგორ იმოქმედებს თქვენი ბოდიში და ეს პატიების თხოვნა და ეს გადადგმული ნაბიჯი მისკენ, როგორ იმოქმედებს? ესე იგი, ეს რომელია? მერვე. არაფერს არ შეცვლის შემოკარგვა ეს. ეს უკვე წასულია ეს პიროვნება, მას უკვე დაგეგმილი ჰქონდა ეს ბევრად უფრო ადრე, ეს გასვლა თქვენგან და ყველა ნუ დაიმცირებთ თავს მის თვალში. არაფერი არ შეიცვლება. შემდეგ ეს იყო მერვე, შემდეგ მეცხრე, როგორ ხედავს ტარო, როგორ იმოქმედებს თქვენი ნაბიჯი მისი გულის მოლბობაზე? ეს იგივე შეკითხვა. და მეათე, აბა ვნახოთ, აგერ არის მეათე. ეს არის, როგორ ხედავს ტარო, რამდენად არის გულწრფელობა ამ ურთიერთობაში? ზოგადად, გულწრფელობა ნაწილობრივ არის, ნაწილობრივ არა. ეს იყო ძალიან ღრმა კონფლიქტური ურთიერთობა. შეიძლება ხშირად არც კი ამბობდა, ან თქვენ არ გამოხატავდით, ყოველ შემთხვევაში არ არის მთლად ბედნიერი. ეს არის რაღაც, იცით როგორი? აი, როეთქვენ ერთმანეთის უფრო დაკორტნის, ერთმანეთის წენინების, მაგრამ მაინც რაღაცა იკავებდით ამ ურთიერთობას, იმიტომ რომ თქვენ გინდოდათ. ეს იყო ცალმხრივი ურთიერთობა. და აი აქ პირველივე არკანიც ამოვიდა. ეს იყო, შეიძლება ითქვას, თქვენი გრძნობები იყო წინა პლანზე, თქვენი გრძნობები გამოძრავებდათ და ეს ურთიერთობა იქცა მძიმე ტვირთად თქვენთვის, მძიმე ჯვარის თრევა მოგიწიათ თქვენ, ასე ტარება უბრალოდ, უკეთესად რომ ვთქვათ, თრევა არა, ტარება მოგიწიათ აი ამ ურთიერთობის სახით. მდორო თქვენ გქონდათ გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. მოკლედ აი ზოგადად აი ასე გამოიყურება ორაკულის თვალით დანახული ეს თქვენი ურთიერთობა. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. დაივიწყებს წენას, დაბრუნდება. აქ ისეთ ინფორმაცია მოვიდა, რომ ზედმეტია მის დაბრუნებაზე საუბარი შემოკარგო, თავი არ დაიმციროთ არავითარ შემთხვევაში და ხვეწნა არ დაუწყოთ ამ პიროვნებას. მაინც არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ მას უკვე აქვს არჩეული თავისი გზა, ის წავიდა უკეთესისკენ. ნუ ის ესეთვლის, რომ ეს არის უკეთესი. მან მიატოვა ეს თქვენი სიყვარული, ზურგიში აქცია, ამ შეიძლება ითქვას, აი ამ საუნჯეს, აი ამ ქალის მხრიდან, აი ამ საუნჯეს, ამ დიდ სიყვარულს, რომელიც ძალიან იშვიათია, ასეთი დიდი გრძნობა. ну, ღმერთმა ქნას, რა ვიცი, ხო წავიდა, მაგრამ მე არ ამგონია, რომ უფრო მეტი სიყვარულის დახვდება იქ. მე არ ამგონია, რომ უფრო მეტი სიყვარული დაახვედროს იმ ვიღაცამ, საითაც გაიწია ამ პიროვნებამ. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ორაკულის გაშლა, ჩემო კარგებო. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონებით. ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატულება ორაკულის მიმართ, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია მისი წახალისებისთვის, რომ სულ უფრო და უფრო კარგად იმუშაოს თქვენთვის, ჩემთვის, ტაროს არხისთვის. აი ესეთი იყო დღევანდელი ორაკულის გაშლა. მინდა გითხრათ დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ორაკულის თუ ტაროს გაშლა, WhatsApp-ში ან Viber-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი ან ორაკული თქვენთვის ონლაინ რეჟიმში. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ორაკული გიპასუხებთ, ან აი ასეთი სქემის მიხედვით გავშლით კარტს თქვენთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა.
ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.